უკანასკნელ პერიოდში მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში საკმაოდ მოიმატა ეგრეთ წოდებულმა რკინის დეფიციტის შემთხვევებმა, რკინა დეფიციტურმა ანემიამ, რომელიც მხოლოდ ჯანმრთელობაზე არ ახდენს გავლენას და გავლენას ახდენს ბავშვის განვითარებაზე. კერძოდ კი დადგენილია, რომ რკინის დეფიციტი იწვევს მეხსიერების დარღვევას, იწვევს ყურადღების კონცენტრირების დარღვევას, ანუ ადამიანი ვერ ახერხებს კონცენტრირებას ერთ რაიმე საკითხზე, რაც რა თქმა უნდა აისახება სწავლის უნარზე, განსაკუთრებით ეს არის მათემატიკური და ლოგიკური აზროვნების უნარები. და კიდევ ვიცით რა ნახეს მეცნიერება. მეცნიერება ნახეს, რომ თუ მოზრდილი ადამიანს აქვს რკინა დეფიციტური ანემია, თქვათ, იმ დროს, როდესაც რკინის დეფიციტი აქვს, მას აქვს პრობლემები, როგორიც არის ადვილად დაღლა, შრომის უნარიანობის დაქვეითება, ძილიანობა, მეხსიერების პრობლემები, მაგრამ როგორც კი ჩვენ ანემიას მკურნალობთ, ყველა ეს პრობლემა იხსნება. მაგრამ თუ ანემია, ანუ რკინა დეფიციტი ვლინდება ბავშვთან, განსაკუთრებით თუ ბავშვთან ვლინდება 2 წლამდე ასაკში გახანგრძლივებული რკინის დეფიციტური მდგომარეობა, შემდგომ მისი მკურნალობის მიუხედავად შესაძლებელია, რომ სასკოლო ასაკშიც კი გამოვლინდეს გარკვეული სწავლის პრობლემები. ანუ პირველი ცხოვრების პირველი 2 წლის განმავლობაში განვითარებულმა ანემიამ შესაძლებელია, რომ მერე მის მომავალ ცხოვრებაზეც გარკვეული გავლენა იქონიოს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რომ ჩვენ სწორედ რკინა დეფიციტური მდგომარეობები აღმოფხრათ და მისი განვითარების პრევენცია მოვახდინოთ, იმიტომ რომ გაცილებით უფრო ხარჩთეფექტურია, როდესაც ჩვენ ვახდენთ დაავადების პრევენციას და არა ვთქვათ დაავადების მკურნალობას. კიდევ ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელსაც რახან ჩვენ მიკროელემენტების და ვთქვათ ვიტამინების დეფიციტზე ვსაუბრობთ, ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ფოლიუმ დეფიციტური ანემიები. ისევ ანემიას იწვევს ფოლიუმის მჟავის დეფიციტი, ეს არის ნივთიერება ვიტამინი, რომელიც ჩვენი ისევ აუცილებელი არის ჩვენი სიცოცხლისათვის. ფოლიუმის დეფიციტური ანემია ეს ერთი პრობლემა არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ესეთი არის მაღალგზნობიარი არიან ფოლიუმის დეფიციტის მიმართ ორსული ქალბატონი, მიმდან რომ დადგენილი არის დღეს, რომ ორსულობის პირველ ტრიმესტრში განსაკუთრებით თუ ქალს აქვს გარკვეულწილად ფოლიუმის დეფიციტი, ძალიან მაღალი არის რისკი იმისა, რომ ბავშვი დაიბადოს ნერვული მილის განვითარების დეფექტებით. ნერვული მილის განვითარების ანომალიები, ეს არის საკმაოდ მძიმე ანომალიები, რომელიც შემთხვევათა დიდ ნაწილში მთავრდება ლეტალური გამოსავალით, ანუ სიკვდილით, ხოლო იმ შემთხვევებშიც, როდესაც ჩვენ ვთქვათ, ვახდენთ გარკვეულწილად ქირურგიულ ჩარევას, ძალიან მაღალი არის იმის რისკი, რომ ბავშვის განვითარების პრობლემები მაინც შეხვდეს. ეს მდგომარეობები ბავშვთან თურმე უხშირესად დაკავშირებული არის ფოლიუმის დეფიციტთან. ანუ იმისთვის, რომ ამ ანომალიებს ჩვენ ეს ანომალიები არ შეხვდეს და მისი პრევენცია მოვახდინოთ, მთავარი არის, რომ ორსულმა ქალბატონმა დალიოს მიიღოს ფოლიუმის მჟავა იმ პერიოდში, როდესაც პირველი ტრიმესტრის განმავლობაში, პირველი სამი თვის განმავლობაში. მაგრამ არა მარტო ამ დროს, არამედ უმჯობესი არის, თუ ქალბატონი გეგმავს უკვე ორსულ ლობას, გეგმავს შვილის გაჩენას, ამ პერიოდიდან დაიწყოს ფოლიუმის მჟავის მიღება, იმიტომ რომ დადგინდა, რომ თელ სოფლიოში 75%-ამდე შეამცირა ფოლიუმის მჟავის მიღებამ სწორედ ანალოგიური დარღვევების განვითარების რისკი. სოფლიოს ბევრ ქვეყანაში ხდება პროდუქტის ეგრეთ წოდებული ფორტიფიცირება, ანუ სხვადასხვა პროდუქტის გამდიდრება სპეციალურად რკინით ან მისი გამდიდრება ფოლიუმის მჟავით. ყველაზე გავრცელებულ პროდუქტს მიეკუთვნება, რა თქმა უნდა, პური, და ამიტომ თუ მოხდება სწორედ პურის ფქვილის ფორტიფიცირება აღნიშნული პროდუქტებით, ეს მოგცემს საშუალებას, რომ მოსახლეობა მიიღოს ის მინიმალური რაოდენობით მაინც რკინა და ფოლიუმის მჟავა, რომელიც ხელს შეუწყობს, რომ მოცემული დაავადება არ განვითარდეს.